ლევან, რომელია შენი საყვარელი პერსონაჟი ან გმირი და როგორ ფიქრობ, რითი გავხარ ამ გმირს? მაწიგნიდან არის გოგიტა. გოგიტა. ჩვენ დედამიწაზე დავდივართ ამ წიგნიდან, ხო? ძალიან მოგეწონათ ესე იგი ეს წიგნი. რითი გავხარ გოგიტას? მას ცოტა ისიც ძელქია და მეც ცოტა. ფილმებიდან ჰარი პოტერი. გიზიდავს ჰარი პოტერის ჯადოსნური სამყარო? ცოტა. შენ რომ მქონდეს სუპერძალა, რას გააკეთებდი? აი დაუშვათ ჰარი პოტერის ადგილას რომ იყო. რას გააკეთებდი? როგორ გამოიყენებდი შენ სუპერძალას? მეც შემებრძოლებოდა გამოვიყენებდი. როგორ ფიქრობ, ადამიანი რას უნდა ებრძოლოს ან ვის უნდა ებრძოლოს? ჩვენს მტერს. ვინ არის ჩვენი მტერი? ვინც საქართველოს ცუდად ექცევა. რუსეთი, თურქეთი და კიდე სხვა რაღაცები. საქართველოს დაიცავდი, ესე იგი. საქართველოზე ცუცარ ვათქმევინებდი. ყოჩაღლევან. სამშობლოზე. გიყვარს შენი სამშობლო, ესე იგი. აი ბავშვს როგორ უნდა უყვარდეს თავისი სამშობლო? ძალიან უნდა უყვარდეს, მთელი გულით უნდა უყვარდეს საქართველო. უნდა გავაკეთო ისეთი, რომ დავამტკიცო, რომ მართლა მიყვარს. მაგალითად, ვინმე რო გეტყვის, მე საქართველოს დააფრთხევ და რო არ დააფრთხევ. ვინმე ხომ არ გაგახსენდა? გიორგი ანწუხელიძე. ხო, რა გააკეთა გიორგი ანწუხელიძემ? მას იბრძოლა. აი რა მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ ვიცოდეთ მაგალითად ანწუხელიძის სახელი? გიორგი ანწუხელიძე არის ერთ-ერთი გმირი, რომელიც საქართველოსთვის იბრძოდა. კიდევ რომელ გმირს გაიხსენებდი საქართველოს ისტორიიდან? ზეზო გაფრინდაული. შენ თუში ხარ და თუშები გაიხსენე, ხო? ძალიან მიხარია. ზეზო რითი იყო ცნობილი? მასზე იყო რომ ბახტრიანის ხედიდან წამოიყვანა დიდ გორამდე. ზეზო გაფრინდაულმა წამოიყვანა ცხენით გამოიქცა მთელი ძელი და მერე ცხენი იქ გორზე მოკვდა. ამაზე საერთოდ ლექსი დაწერილი. ლევან, ვინ გიყვება ხოლმე ამ ამბებს? მას ფანდურზე დავდივარ და იქ მეუნები. ამას მე ინდივიდუალისტი გამოვიდი. დისციპლინა არის, მან სხვა არც არის. მაგალითად, უნდა ისწავლოს წესები. რატომ უნდა დავემორჩილოთ წესებს? მას იმიტომ რომ წესები ესეთია, რომ არაფერი არ გავაფუჭოთ, არაფერი დავაზიანოთ. ჩვენ სხეულს ზიანი არ მივაყენოთ. დისციპლინა მაგაშიც გვჭირდება. დისციპლინაში თავის მიხედვაც არის შეტანილი. წარმატებას გისურვებ, ლევან. მე იმედი მაქვს, რომ გახდები ძიუდოისტი და საქართველოს ძალიან გეყვარება.